საღამო მშვიდობისა ძვირფას ონლაინ მაყურებლებო, 19:45 წუთია და ეს იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5.35 ოქროს ბურთი დაიწყო, როგორც ყოველთვის მათ ვინც ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. დღეის გაუძღვებით 2805 ტირაჟს, გეტყვით რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 274861 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საბურსო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 62000 ლარს გადააჭარბა და ახლა კიდევ მე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ვნახოთ რა კომბინაციას შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2805, თუმცა ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 32. ესე დავიწყებთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში, ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 19. 32 და 19, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საბურსო კატეგორიის მოგებული, ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 2. 32, 19 და 2. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშ ასე მეოთხე ბურთიც გამოჩნდა და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 33. გადავიმეორებ. 32, 19, 2, 33, ოქროს ბურთიც გამოჩნდა. ნანატრი ოქროს ბურთი გამოჩნდა. და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ ჯეკპოტი ჯეკპოტის თანხა კი შეადგენს 274000 ლარზე მეტს. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი კი არის 21. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 32, შემდეგ 19, 2, 33, 21 და ოქროს ბურთი, რომელიც ესე ძალიან უხდება და ალამაზებს დღევანდელ კომბინაციას და რახან გამოჩნდა ოქროს ბურთი, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ ხდებით უმაღლესი საბურსო კატეგორიის მოგებული, ანუ 274861 ლარი შეიძლება გახდეს დღეს თქვენი. დაველოდოთ შედეგებს. იმედი მაქვს, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და იმედი მაქვს, რომ ამ სოლიდურ თანხას დღეს გავათამაშებთ. ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი 2805 ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე, შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 691-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საბურსო კატეგორია. მესამე საბურსო კატეგორიაში გვყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 194 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიანი ლოტო 6.42-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 800 000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge და შეიძინეთ ჩვენი ბილეთები. ახლა კი დაგემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.